ძალიან მიხარია, რომ ჩვენ აი ამ შეხვედრებს უკვე რეგულარულად ვმართავთ, ასე შეიძლება დაერქვას. ის ქართული წიგნები, რაც მე წინაზე ჩამოგიტანეთ, ეხლა მაინტერესებს, ვინ როდის წაიკითხეთ და რა გაიგეთ იქედან. და ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რა გავაკეთოთ მომავალში. მე არ დამვიწყებია, როცა აქ ვიყავი, რომ თქვენ გინდოდათ, როცა დათბება, როცა ზაფხული მოვა, სკოლა არ ვიცი უკვე დამთავრდა თუ არა, მაგრამ მალე დამთავრდება ალბათ და არ დადეგებზე რომ იქნებით, რა გაგვეკეთებინა ერთად, რომ ერთად წავიდეთ სადღაც თქვენ თქვით, რომ გინდათ, რომ საქართველოში იმოგზაუროთ. ხლა ვიღაცამ თქვა, რომ დედოფლის წყაროში მინდა წასვლა, მაგრამ დედოფლის წყაროში რომ გაიზრდებით მარტო წადით, ჩვენ წავიდეთ სვანეთში. მე როგორც მითხრა ბატონმა შიომ, რომელიც თქვენი მეგობარია, შეგვიძლია ეს გავაკეთოთ ნებისმიერ დროს ზაფხულში, ხო? ამიტომ მე თქვენ მასწავლებელს თხოვ, რომ სკოლა როცა ამას გადაწყვეტს, ივლისი იქნება თუ აგვისტო, ოღონდ ერთი თვით მაინც ადრე მითხარით, რომ მეც დრო გამოვნახო და იუსტიციის სამინისტრო ამ მგზავრობას თქვენ დაგიფინანსებთ და იმედია, რომ ამ საორგანიზაციო საქმეში ბატონი ენზელი დამეხმარება. საჯაროდ დამბირდით, რომ ხო დამეხმარებით, დამეხმარებით. აი ეს იქნება პირველი ჩვენი ერთად წასვლა სადღაც, რომ თქვენ ნახოთ, რომ აი ეს ულამაზესი გზა, რაც ახლა ჩვენ გამოვიარეთ, ეს რა თქმა უნდა ძალიან ლამაზი კუთხეა საქართველოსი, სადაც თქვენ გაგიმართლათ და ცხოვრობთ, მაგრამ არის სხვა კუთხეებიც საქართველოსი, სადაც თქვენი თანატოლები ცხოვრობენ. და ალბათ საინტერესო იქნებოდა ნახოთ, რომ აი თქვენი თანატოლი ბავშვები სხვა რაიონებში რას ფიქრობენ, როგორ სწავლობენ, რა აწუხებთ, რა უხარიათ, რა არ უხარიათ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ერთი. ეხლა მეორე. ჩვენ იუსტიციის სასწავლო ცენტრში ახლახან გავიჩინეთ ახალი თანამშრომელი, ხო? აბა, გაიცანი ბავშვებს, რომელიც დღეს ჩამოვიყვანე მე თქვენთან შესახვედრად და თქვენთან დარჩება 10 დღე. თუ 2 კვირა. 10 სამუშაო დღე, ესე იგი 2 კვირა ჩვენი თანამშრომელი იუსტიციის სასწავლო ცენტრიდან აქ დარჩება. და 2 კვირის განმავლობაში, ეს უკვე სკოლასთან არის შეთანხმებული, იმ ბავშვებს, ვინც არის ჩაწერილი ან მერე შემოერთდება, ესეც არ არის აკრძალული, ჩაგიტარებთ აი იმ ტრენინგებს, რასაც როგორც წესი ჩვენთან მოდიან ხოლმე ბავშვები. ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ რაკი თქვენ შორს ცხოვრობთ თბილისიდან, ჩვენ მოვიდეთ თქვენთან და ეს ტრენინგი ჩაგიტაროთ და მე მინდა საჯაროდ მადლობა გითხრათ, რომ ეს 2 კვირა ჩვენი სახელით აქ იქნებით, იცხოვრებთ და აი იმ ბავშვებთან ერთად შექმნით რაღაცა ახალს. რა არის ახალი, რაც გაგიჩნდათ, აზრები, რამ წარმატებები ჰქონდათ ამასობაში, იმიტომ რომ რამდენიმე თვე გავიდა უკვე, მე მგონი 4 თვე მაინც გავიდა, ხო, ბოლოს რო ვიყავი ჩამოსული. და რა ახალი გეგმები და მოლოდინები გაქვთ, რომ ეს მითხრათ? მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, დღეს ჩვენ ძალიან გვიხარიათ, რომ თქვენ კიდე მეორად ჩამობრძანდით ჩვენ სოფელში. ჩვენთვის ძალიან, როგორც ჩემ სკოლის და ისე კი ჩვენ სოფლისთვის ძალიან დიდი პატივია, რომ თქვენ აქ ხართ. ჩვენ უკვე წავიკითხეთ იმ წიგნები, რომელებიც თქვენ გაჩუქეთ ჩვენ. ძალიან საინტერესოები, საინტერესო. მე წავიკითხე ისა ისტორიული წიგნები ნაპოლეონ ბონაპარტისთვის, რა კომპოზიტორებისთვის, ძალიან საინტერესო იყო. ისინი იყვნენ პირველი წიგნები, რომ მე პირველიდან ბოლომდე გავიგეს ყველა და ამისთვის კი მინდა მადლობა ვუხდი თქვენს. ჩვენ კიდევ გვინდათ, რომ ჩვენ სკოლაში
მომავალში აუცილებლად იყოს ბიბლიოთეკა აუცილებლად, ამის მერე კი ტრენინგები, კონკურსები ქართულენი, რომ ჩვენ მოსწავლეები ვილაპარაკოთ ესა ხანდახან ქართულად და ცოტა ნელა-ნელა ვისწავლოთ ქართული ენა. და მინდა ჩავაბაროთ თბილისში. მინდა რომ სკოლაში აუცილებლად იყოს უნარების გაკვეთილები, ატესტატების შესახებ, რომ ატესტატები უკვე ჩვენს მაქვს ისა ეს შენობა, სად შეიძლება რომ მივიღოთ ჩვენი ატესტატები. საზოგადოებრივი ცენტრი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, სერვისებია და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ ამ ცენტრს სხვა ცენტრებისგან განსხვავებით, რომელსაც უკვე ჩემი დანიშნვის მერე ვაშენებთ, ეს მანამდეა გახსნილი, აკლია ორი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. სხვა ცენტრებში, რასაც მე სხვა სოფლებში ვაკეთებ, ეს ორი ნაწილი არის. რა არის ეს ორი ნაწილი? ეს არის სწორედ ბიბლიოთეკა, მათ შორის ელექტრონული და არის შეხვედრების დარბაზი. ეხლა სადაც ჩვენ ვივართ, ეს არ არის ხო შეხვედრების დარბაზად გადავაკეთეთ უცბად. აი სხვა ცენტრებში, სადაც სოფლებში ჩვენ ვაშენებთ და ივნისში ვხსნით ძალიან ოთხ და კიდე მერე ოთხ შემოდგომაზე, იქ არის ბიბლიოთეკაც და შეხვედრების ოთახიც. აი ესე მოხდა, რომ ფოკაში ეს ვისაც მაშინ ეს ებარა, ეს არ გაითვალისწინა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ამაზე მე კპირდებით რომ ვიფიქრებ. ფოკაში იქნება ცეკვის და სიმღერის მასწავლებლები, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მინდა ვისწავლეთ ქართული ცეკვები და ქართული სიმღერები. თქვენი საჩუქრები ციგნები მე წავიკითხე შექსპირის რომეო ჯულიეტა, რომელიც ძალიან საინტერესოა და ძალიან რომანტიკულია. მეც მინდა ესეთი რომანტიკული ციგნები. დიდი მადლობა. რა შეეხება ცეკვას და სიმღერას, კპირდებით იმასაც, რომ კულტურის მინისტრს გადავცემ ამ თქვენს თხოვნას და ვნახოთ აბა ის რას მოიფიქრებს ჩვენთან ერთად, რომ ეს გაკეთდეს. როგორც ვატყობ, უფრო გოგოებს უხარიათ ხო ცეკვის გაკვეთილები და სიმღერის. ბატონი კოსტანიანი, როგორც მე მას ვეძახი ხოლმე, არის და ჯეკი რომან ჩვენი სამინისტროს თანამშრომელი და ნოტარიუსია ნინოწმინდაში, ახალქალაქში. თქვენს მშობლებს, სხვებს, სხვა მოქალაქეებს, ვინცაც ეს სჭირდება, ემსახურება. და მე თქვენ მაშინ აგიხსენით ერთი კარგი რაღაცა, რაც მე ვიცი, რომ თქვენ დაიმახსოვრეთ, რომ იმისთვის, რომ გახდე აი რომანივით წარმატებული, ამისთვის აუცილებელია სწავლა. სწავლის გარეშე არაფერი არ ხდება. უნდა ისწავლო იმისთვის, რომ გახდე წარმატებული. გარდა ამისა, რომ ისწავლო, უნდა ისწავლო ქართულიც, იმიტომ რომ ჩვენ სამშობლოში, სადაც ახლა ვართ, სახელმწიფო ენა არის ქართული. და ისე არის მოწყობილი სახელმწიფო, რომ თუ სახელმწიფო ენა არ იცი, ვერც უნივერსიტეტში ისწავლი, ვერც კარიერა ვერ გექნება საჯარო სამსახურში და ვერც თუნდაც კერძო სექტორში ვერ იმუშავებ. და ამის წარმატებული მაგალითია მეთქი, მაშინ მე თქვენ გითხარით, რომანი, ბატონი რომანი. ეხლა ჩემთან დღეს არიან კიდე სხვა ასეთი წარმატებული ადამიანები, რომლებიც მე მინდა რომ გაგაცნოთ. ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი პროფესიონალი ბატონი ვან ბაიბურთი, რომელსაც როცა ერთხელ წამომცდა და რუსულად მივესალმე, ძალიან დიდი შენიშვნა მომცა. იმიტომ რომ ჩვენ ვართ იმ ქვეყანაში, სადაც ჩვენი ყველა სამშობლოს ენა არის ქართული. სხვა ენების ცოდნა კი არის აუცილებელი და სიმდიდრე. თქვენ რომ თქვენი მშობლიური ენა, რასაც ოჯახში ლაპარაკობთ, დაკარგოთ, ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს არის სიმდიდრე. სანამ თქვენ ხართ პატარები, ისწავლეთ ბევრი ენა, მაგრამ პირველ რიგში და შეინარჩუნეთ. მაგრამ პირველ რიგში ისწავლეთ ქართული, იმიტომ რომ უნდა იყოთ წარმატებული, უნდა გქონდეთ კარიერა, უნდა გქონდეთ ხელფასი, რომ მერე ოჯახები არჩინოთ და ახალი თაობები შექმნათ. ჩემთვის ძალიან და ყველასთვის თბილისში საამაყო ადამიანი და არა მხოლოდ, ეს არის ადამიანი, რომელმაც ჩემზე კარგად იცის ქართული და რომელიც არის პროფესიონალი ჟურნალისტი. აქ არის ჩვენთან ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცი. საქართველოს ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე საამაყო მოქალაქე არტური,
არტური არის ის, ვინც ასევე წარმატებას მიაღწია ჩვენ სამშობლოში, იმიტომ რომ ისწავლა, იმიტომ რომ არის მონდომებული, იმიტომ რომ არ არის ზარმაცი. ზარმაცი, აი არტური თქვენ ხელა რო იყო, არ იყო ზარმაცი. იცი ძალიან კარგად ქართული. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არტური როცა ჩვენ სამშობლოს ძალიან გაუჭირდა, როცა მტერი შემოგვესია, 2008 წელს იბრძოდა ომში ჯარისკაცი ჩვენი ქვეყნის მთლიანობისთვის. ეს არის ადამიანი, რომელიც როგორც ქართველი ჯარისკაცი, როგორც ჩვენი სამშობლოს ჯარისკაცი 2000 წლიდან, არ ვიცი თქვენ იყავით თუ არა უკვე დაბადებული, 2000 წლიდან მსახურობდა საქართველოს ჩვენი სამშობლოს ჯარში. და როცა მერე გაგვიჭირდა და ყველაზე ძალიან 2000 წლის მერე ჩვენ სამშობლოს გაუჭირდა 2008 წელს, არტური იბრძოდა იმისთვის, რომ თქვენ მშვიდად გძინებოდათ, რომ ჩვენ ქალებს, ვინც სახლში დავრჩით, მშვიდად გძინებოდა. აი ეს არის არტური, რომელიც მე დღეს შევაწუხე, მოიცალა და ჩამოვიდა ჩემთან ერთად, რომ თქვენ გაგეცნოთ. პირადი ჩემი მეგობრული რჩევა იქნება თქვენთვის. ისწავლეთ ქართული, აი ძალიან კარგად უნდა იცოდეთ ქართული, დამიჯერეთ რა ეგრეა. ჩვენ ვცხოვრობთ საქართველოში და უნდა ვიცოდეთ ქართული. და მეორე, გამოჩნდა ძალიან დიდი, ძალიან ბევრი პროფესიები, ხო? მენეჯმენტი, მარკეტინგი, ძალიან ბევრია. ეს პროფესიები არის თბილისში. თქვენ თუ დაამთავრებთ და თუ ჩააბარებთ თბილისში, დამიჯერთ მაგარ განათლებას მიიღებთ. და თუ გინდათ მუშაობა საქართველოში და კარგად გინდათ იმუშაოთ, აი ხელფასი ქონდეთ და მართლა იყო წარმატებულები, მე გირჩევდით იყოთ უფრო მოტივირებულები რა. რაც უფრო მოტივაცია გექნებათ, უფრო ყოველთვის მიაღწევთ ყველაფერს. მე მინდა ჯერ ბატონ ვანს თხოვო, რომ მოგმართოთ ბავშვებს და შემდეგ არტური. აბა. გამარჯობა კიდე ერთხელ. დიდი მადლობა, ქაბატონო თეა. მე ვთვლი, რომ ის რო ახლა აი სახეებზე ვატყობ, რომ ფაქტიურად ყველას ესმის სომხური, მე ახლა არ ვიცი ეს ქალბატონ კლარას დამსახურებაა თუ თქვენი, იმიტომ რომ მე ქართული სომხური ვიცი, მე კიდევ ვიცოდე, მაგრამ არ ვიცი. მე სომხური ვიცი. ბოდიზგიხტით. ის რომ ვთქვათ საქართველოში, ჯავახეთში სომხები ჯერჯერობით ცუდად ფლობენ ქართულს, ეს დამნაშავეა, დამნაშავნე არიან ქართველები, იმიტომ რომ სერიოზულად გეუბნებით, იმიტომ რომ ჩვენ დაგვუყვა, რომ არ ვიცით ქართული აქვს ჯავახეთში ქართულმა ტოლერანტობამ, რომელიც საბჭოთა დროიდან მოყოლებული ამბობდნენ, ნუ კარგი, ახლა ნუწვალობ, ხო რუსული ვიცით, მოდი ვილაპარაკოთ რუსულად. სხვა ქვეყნებში, სხვა საბჭოთა რესპუბლიკებში ესეთი მიდგომა არ იყო, არა უნდა ისწავლო მარტო ჩვენ ენაზე და იქ იმ რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, ყაზახეთი, ნებისმიერ მარტო საქართველოში ამბობდნენ, ნუ კარგი, ერთ ქვეყანაში ვცხოვრობ და ნუწვალობთ და ნუ ახლა ის რაც თქვენ აი ჯივანი გამოვიდა, არფიკა გამოვიდა, ხო? ალვარდი. მე მივხვდი ერთ რამეს რა, მიღწევა ქაბართეა ამ პატარა ფოკის მიღწევა არის პირველ რიგში რასაკვირველია ქაბართონ კლარას დამსახურებაა. ნო ის რომ 4 თვის მანძილი 4 თვე გავიდა და თქვენ კიდე აქ ახართ და ეს ხალხი, ეს ბავშვები უკეთესად ლაპარაკობენ, იმიტომ რომ სტიმული აქვთ. და ის რაც თქვენ თქვით, რომ თქვენი იუსტიციის სახლები იქნება ფაქტიურად მრავალფუნქციონალური სახლები, აი ესეთ ადგილებში, სადაც ცხოვრობს ხალხი, რომელიც ჯერჯერობით
ვერფლობს იმ დონეზე ქართულს, რასაკვირველია, ძალიან კარგია, რომ თქვენი იუსტიციის სახლები იქნება, то есть სხვა დატვირთვაც ექნება და თქვენ მე ვთვლი, რომ კიდე ერთი სამი მინისტრი რო ესე წავიდეს აი ამ სოფლებში, ჯავახეთში ან ქვემო ქართლში, ეს იქნება ძალიან დიდი დახმარება ამ ხალხისთვის, რომ ისწავლონ ქართულს. მე მინდა ერთი რამე გითხრათ რა, სამწუხაროდ ჩვენ ხო საერთოდ გამორჩეული ვართ საქართველოს ეთნიკური სომხები, სომხები აქ ქალბატონმა თეამ თქვა, რომ მაგალითად მე რო ენზელასთან ვიყავი რამდენიმე ქვეყანაში, საფრანგეთში ვიყავით ერთად, სხვა ქვეყნებში, იქ ჩვენი სომხები, ჩვენი ეთნიკური წეც, ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ფრანგები და აქ რო ჩვენ შემთხვევით ვამბობთ, რომ ჩვენ ქართველები, ყურისთვის ძალიან ძნელად მოსასმენელია. ნო ეს ესეა, შარლ აზნაურს რო ელაპარაკებით, ის ამბობს, რომ მე ვარ ფრანგი, ხო, ის ოჯახში სომხობს, ის მიდის კვირაობით სომხურ ეკლესიაში, ნო სხვა, ახლა მეც და ენზელაც ვიყავით დეპუტატები და ვიცით ერთი რამე, რომ ჩვენ ყველგან ვიყავით ქართველი პოლიტიკოსები. ეს მრავალპროფილიანი რო გახადეთ თქვენი სამინისტრო, სერიოზულად, ეს მარტო და მარტო აი ესენი უნდა გამაყონ, რომ ესე, то есть არ ვიცი რა, უღრმესი მადლობა. Получили грузинский.